მაშასე ცხელი ხუთშაბათი და პარასკევი ქუთაისში პარლამენტში ამ წუთებშიც გრძელდება მთავრობის დამტკიცების პროცედურა. მოგწონ თუ არა განახლებული მთავრობა, ეს არის ჩვენი ინტერაქტიული შეკითხვა. განვაგრძობთ რეაქციას და მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრი თავდაცვის მინისტრი ქალბატონი თინა ხიდაშელი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობის ქალბატონ თინა, დიდი მადლობა რომ მოიცალეთ და იღებთ ამ ცხელ დღეს გადაცემაში მონაწილეობას. ვარ სტატისტიკოსი, ამჟამად უმუშევარი გამოცდილი სპეციალისტი, მეუღლე მყავს უმუშევარი, 26 წლის უმუშევარი შვილი. ვეკითხებით ხელისუფლებას, რა ვქნათ 1 კილო კარტოფილის ნაცვლად ვყიდულობ მხოლოდ სუპისთვის მწვანილს და ასეთი SMS-ები მოდის დაუსრულებლად ჩემს ტელეფონზე. მე მინდა სწორედ ამ შეკითხვით დავიწყო თქვენთან საუბარი. მართალია დღეიდან თქვენ უკვე სხვა პოლიტიკურ განცხადებებს აღარ გააკეთებთ, ბოლო დღე ქონდა დეპუტატობის, მაგრამ ვიხელთებ დროს და აი ამ ბოლო დღიდან გამომდინარე სწორედ ამ შეკითხვას დაგისვამთ. რამდენად ადეკვატური იყო მთავრობის განახლება, მინისტრთა კაბინეტის განახლება მაშინ, როცა ხალხს ესე უჭირს, ასეთ SMS-ებს აგზავნიან დაუსრულებლად და ამ დროს არ შეიცვალა არავინ ეკონომიკურ გუნდში და შეიცვალა მხოლოდ თავდაცვის მინისტრი ბატონი აგულაშვილი, გარემოს დაცვის და სპორტის მინისტრი. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, ეს ასეთი SMS-ები საქართველოში 25 წელია მოდის და ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა ჩვენი ქვეყნის. სამწუხაროდ ეს არ არის სიახლე და სამწუხაროდ ეს არ არის პრობლემა, რომელიც ორ დღეში გვარდება, ან თუნდებავთ ორ წელიწად ნახევარში გვარდება. თქვენი გადაცემის პირველ ნაწილში აქტიურად ცვავდით კითხვას, ნოდარს ეკითხებოდით. აი, ბიძინა ივანიშვილმა რო თქვა, მესამე წელი კარგი იქნებოდა, იმ კონტექსტში მაინტერესებსო. და ჩემი აზრით ეს არის პასუხი ძალიან ასე დასმული შეკითხვა არის პასუხი ძალიან ბევრ კითხვაზე, იგივე ლართან დაკავშირებით და სხვა პრობლემებზე, რომელიც თქვათ შესაძლებელია დღეს გაჩნდა განსაკუთრებული სიმწოვით წარმოაჩინა თავისთავად. 2011 წელს, როდესაც ჩვენ საარჩევნო კამპანიას ვაწარმოებდით 11-12 წლებში, ქუჩა-ქუჩა დავდიოდით, სოფელ-სოფელ დავდიოდით, ბიძინა ივანიშვილი ისევე როგორც ყოველი ჩვენგანი განცხადებებს აკეთებდნენ, რომ თქვენ ჟურნალისტი ტელევიზიით ამ ყველაფერს აშუქებდით. მე არა მგონია, რომ ან თქვენ ან მე ან ბიძინა ივანიშვილს შეგვეძლო წარმოგვედგინა ვინმეს ლეგიტიმური მოლოდინი უნდა ჰქონდეს, რომ უკრაინაში ომი იქნებოდა, ფართომასშტაბიანი ცხელი ომი, რომელიც უკვე კარგახანია მიმდინარეობს ევროპის შუაგულში. არც ის მგონია, რომ 2011-12 წლებში ქვეყნებს, როდესაც გვესროდნენ დღევანდელი ძალიან გადემოკრატებული ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, ჩვენ ვინმეს გვევალებოდა წარმოგვედგინა ან შეგვეძლო წარმოგვედგინა, რომ დოლარი ასეთი ტემპით და ასეთი მასშტაბით გამყარდებოდა. და კიდევ ბევრი სხვა ფაქტორი შემიძლია გითხრათ. ეს არ არის პასუხი იმ ქალბატონის კითხვაზე, რომელიც თქვენმე დამისვით, მას სჭირდება თავის პრობლემის მოგვარება დღეს. ეს არის სრულიად ლეგიტიმური მოთხოვნა, მისი ლეგიტიმური სურვილი, ლეგიტიმური პრეტენზია ხელისუფლებასთან. მაგრამ მე და თქვენ, როდესაც ეთერში ვზივართ, ჩვენი ვალდებულებაა მოსახლეობას ველაპარაკოთ სრული სიმართლე და შევთავაზოთ ფაქტების, სწორად შევთავაზოთ ფაქტები. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი თავად აკეთებს დასკვნას, ხელისუფლება რამეს აკეთებს თუ არ აკეთებს. საკითხი დღეს ასე დგას. დღეს ბატონ დავით სერგენკოს ედავებოდნენ ერთ-ერთი რაიონის შესახებ, რომ 200 სასწრაფო მანქანა რო ჩამოიყვანეთ, როგორ მოხდაო ესე, რომ ერთი მანქანა არ აღმოჩნდა იმისთვისო. ესეც ლეგიტიმური შეკითხვა, თუ ამოუვარდებით რეალობიდან, ამოუვარდებით დროიდან, გეოგრაფიიდან, ქვეყნის მდგომარეობიდან ორ წელიწად ნახევრის შემდეგ, ისე აბსტრაქტულად ვიკითხავთ, რატომ არ ყავს ყველა სოფელ სასწრაფო დახმარების თანამედროვე 21 საუკუნესთან თავსებადი მანქანა. მაგრამ ეს ხო ყველას მოტყუება იქნება, ეს იქნება კლასიკა, აი წიგნებში რო ასწავლიან ისეთი დემაგოგიის. იმიტომ რომ დღეს 2015 წლის მაისში საქართველოში ჩვენ ხელისუფლებას რა უნდა გაეკეთებინა, იცით, ცხდომათა დარბაზში? მე პრინციპში ვფიქრობ, რომ მაინც უნდა გაგვეკეთებინა. ორი დიდი სლაიდით უნდა მოსულიყავით, ანუ 40 დიდი სლაიდით დუეტში, და უნდა გვეჩვენებინა, რა სასწრაფო დახმარების მანქანები იყო 2012 წლის 1 ოქტომბრამდე საქართველოში და რამდენი. ანუ არ იყო არც ერთი განახლებული და თანამედროვე იმ მოთხოვნების შესაბამისი, რაც დღევანდელ სამყაროში დგას და რა მდგომარეობა გვაქვს დღეს. ეს არის, რაზეც ხელისუფლებას უნდა ველაპარაკოთ. და მე უნდა დავთვალოთ ჟურნალისტებმაც, ექსპერტებმაც, ოპონენტებმაც და უთხრათ ხელისუფლებას, აი შენ სიამბლე შეგეძლო 200 მანქანა კი არ გეყიდა, ან მარტო ცე ჰეპატიტის პროგრამა კი არ დაგეწყო 2 მილიარდიანი 2015 წლის
საქართველოში ისევ და ისევ ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. არამედ არ ვიცი, მაგალითად ყველანაირი დაავადების საწინააღმდეგო ასეთივე პროგრამა უნდა დაეწყოს ერგენიკოს, როგორც ჰეპატიტი დაეწყო. ეს მისი ვალდებულებაა, იმიტომ რომ ჩვენ დემაგოგიურად შეგვიძლია ვიკითხოთ და კიდევ ერთხელ ამბობ იმ ოჯახისთვის, ვისაც ეს პრობლემა აქვს, ეს არის ნომერი პირველი ამოცანა და ამაზე ითხოვს პასუხს, ხო? თუ მაგალითად თუ ყავს სიმსივნიანი ოჯახის წევრი, რატო ვერ მოახერხეთ რომ ასეთივე წარმატებული პროგრამა ქონდეთ სიმთვინის განკურნებისთვის? შეუძლებელია. ეს არის შეუძლებელი. ასე უნდა მესმის რომ შეუძლებელია, მაგრამ მე თქვი გადაცემის დასაწყისში უკაცრავად მე ვთქვი გადაცემის დასაწყისში რომ ეს იყო თუ არა თქო გადაჭარბებული დაპირებები ქართული ოცნების მესამე წელი. არა, ეს არ იყო გადაჭარბებული დაპირებები ქალბატონო ინგა. კარგი წელი და არის ეს კარგი წელი თუ არ არის? არა, ქალბატონო ინგა, ეს არ იყო გადაჭარბებული დაპირებები. არიყო, ეს იყო რეალისტური დაპირებები. ოღონდ მე ევროპის შუაგულში ომი მოხდა. მე მგონი არ მისმენდით რას ვაპარაკობთ. გისმენდით ქალბატონო თინა, როგორ არის? ამერიკის შეერთებულ შტატებმა ეკონომიკური კრიზისის დაძლევა დაიწყო და შესაბამისად დოლარმა მასიურად დაიწყო გამყარება. ამას მე და თქვენ კი არ ვლაპარაკობთ, ან ნოდარ ხადურიკი არ იგონებს. წავიკითხოთ საერთაშორისო პრესა, საერთაშორისო ექსპერტული დასკვნები, მსოფლიო ბანკს მოუსმინოთ, IMF-ს მოუსმინოთ, ჩვენ თუ არ ვიცით, იმათი მაინც გავიგოთ. ქალბატონო თინა, ეს კითხვა მე არ ვამბობ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის იმ ადამიანისთვის პასუხი, ვისაც უჭირს, მაგრამ ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს. ჩვენ სხვა მასშტაბის და სხვა ხარისხის დიალოგი უნდა შევთავაზოს მოსახლეობას. არ შეიძლება ჩავრჩეთ მიშა სააკაშვილის დღისწესრიგში დემაგოგიის და პოპულიზმის. არ არის ეს პოპულისტური და დემაგოგიური. ეს არის პოპულიზმი, ქალბატონო. ჩვენ შეკითხვას გულისხმობ, ჩემი მხრიდან ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ასეთი SMS-ები ეხლაც გადის პირდაპირ ეთერში ადამიანების და მე ამ შემთხვევაში მე გითხარით რომ არ არის ეს SMS-ები? არა, ყველა მე დავებით ეხლა. მე ამით დავიწყე. მესმის, მაგრამ მე სხვა რამეს არა, არა. ერთი წუთი SMS-ებზე არ გედავებით მე. მე იმ კითხვაზე გედავებით, რომელთაც თქვენ ეთერი დაიწყეთ. არა, საერთოდ არ გედავებით, დავიწყოთ აქედან. ჟურნალისტებს არ ვედავები არასდროს, მაგრამ მე ხო ჩემი პოზიცია მაქვს. მე ვცდილობ რომ ავხსნა პირველ რიგში მაყურებლისთვის, თქვენ უზარმაზარ პატივს გცემთ, ჩემ მეგობრად მიმაჩნი ხარ და ამიტომ ვაძლევ ჩემ თავს ამის უფლებას, რომ თქვენც იგივე გითხრათ, რომ ეს ის დაპირებები არიყო არც არარეალისტური, არც გადამეტებული, მაგრამ იმის მერე დრამატული მოვლენები მოხდა, რომელსაც შეუძლებელი იყო ჩვენს რეგიონზე გავლენა არ მოეხდინა. სულ ეს არის, ამიტომ დღეს როცა იმ მოცემულობიდან ვსვავთ კითხვას, რა თქმა უნდა, მაშინ ეს დაამარტივია, ესე ვთქვათ, რომ კი, ჩვენ გადამეტებული დაპირება მივიწყეთ მოსახლეობას, იმიტომ რომ ვალდებული იყო ბიძინა ივანიშვილი 2011 წლის 5 ოქტომბერს პირველი განცხადება რომ გააკეთა, ცოდნოდა რომ უკრაინაში ომი იქნებოდა. გასაგებია ქალბატონო თინა, თუმცა მე არ მინდა რომ თავდაცვის მინისტრთან ვისაუბრო მხოლოდ ამ თემებზე, მაგრამ მაშინ როდესაც პარლამენტში შესასვლელში, მაშინ როცა მთავრობა უნდა დაამტკიცონ დგანან ადამიანები, ვისაც კონკრეტული დაპირებები ჰქონდა მიცემული და არა მარტო დგანან, არამედ ბევრი ასეთი გვიყურებს, ბუნებრივია ეს ლეგიტიმურია. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. მე ქალბატონო ინგა უკაცრავად ერთი წამი ზუსტად. მე არ მითქვამს რომ ლეგიტიმური არ არის ეს კითხვები. მე ამით დავიწყე. ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვები. უბრალოდ ჩვენ მოგეთხოვება სხვა ხარისხის დიალოგის შეთავაზოს მოსახლეობა. და სწორედ იმიტომ რომ ეს არის ლეგიტიმური კითხვები, რაშიც თქვენს მე თანხმებით, მე დავსვი თავიდანვე ჩვენი ინტერვიუს დასაწყისში კითხვა. ადეკვატური იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება რომ მხოლოდ სამი მინისტრი შეიცვალათქო და არა ეკონომიკური პროფილის? გავიგეთ თქვენი პასუხი და ეხლა მაქვს შეკითხვა. არა, მე ამაზე პასუხი არ გამიცია. ამაზე პასუხი ძალიან მარტივი არის. პოპულისტური იქნებოდა გადაწყვეტილება, სუპერ პოპულარული იქნებოდა, რომ დღეს აქ სხვამათა დარბაზში ეხლა მთავრობის შემადგენლობაში იყოს შეცვლილი ფინანსთა მინისტრი, შეცვლილი ეკონომიკის მინისტრი და არ ვიცი კიდე თუ ვინმეს შეცვლას ითხოვთ ამ შემთხვევაში, შეცვლილი მინისტრი. ეს იქნებოდა სუპერ პოპულისტური და სუპერ პოპულარული. მაგრამ გაიგოს ყველა თემა საქართველოს ჟურნალისტებმა, ექსპერტებმა, რომ ეს არ არის სუპერ პოპულისტური, ან შუალედურად პოპულისტური, ან რამენაირად პოპულისტური მთავრობა. ჩვენ არ დავდივართ ადვილი გზებით. ჩვენ არა ვართ პოპულისტები. ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც მიგვაჩნია, რომ იმ მომენტში არის ყველაზე სწორი და ადეკვატური. ამაზე 4 წლის შემდეგ ყველანი ერთად
წარდგები თამამჩობლის წინაშე და პასუხს ვაგებთ. საქართველოსში არჩევნები აღარასდროს აღარ გაყალბდება. შესაბამისად ყველა ერთად ვნახავთ იმ არჩევნების შედეგებს. კი ბატონო, არჩევნები ალბათ იქნება მართალი ბრძანდები. თავისი პასუხი მე მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ სხვა თემაზე და ეხლა და შემდეგ გადავიდე უკვე თქვენს კონკრეტულ სფეროსთან დაკავშირებულ ჩემს მიერ მომზადებულ შეკითხვებზე. თქვენი ოპონენტები მუდმივად ამბობენ და მე წეგან შემთხვევით არ გავახსენე ბატონ ჯაფარიძეს და უშვათ პრეტენზიები, რომელიც არის თქვენი მიმართულებით, შეიძლება თუ არა რომ ყოფილიყო მათ დროსაც, მაგრამ სულ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ხელისუფლება, დღევანდელი ოცნების ხელისუფლება, არის ორიენტირებული საკუთარ კომფორტზე, ნათესავების დასაქმებაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე მინდა თქვენი ბოლო პოლიტიკური პასუხი მივიღო. კახელების კლანი, ასეთი არის ოპონენტების არაერთი ბრალდება, რომელიც მოვიდა ღარიბაშვილთან ერთად, რომელმაც აიღო ქვეყნის მართვა, ფინანსური მიმართულებები და ასე შემდეგ. თქვენ ბრძანდებით საგარეჯოს დეპუტატი. შეგიძლიათ მითხრათ რამე ამ თემაზე? საგარეჯოს დეპუტატი დიახ ვიყავი დღეს დილამდე. სწორედ ამიტომ მადლობა მაქვს გადასახდელი ჩემი ამომრჩევლისთვის, რასაც ამ დღეებში აუცილებლად გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი პატივი იყო ყოფილიყავი მათი დეპუტატი და ამან მომცა შესაძლებლობა იმ ასპარეზზე, რომელსაც დღეს ვარ ვემსახურო საკუთარ ქვეყანას. მაგრამ მე ხუმრობით შემიძლია ამაზე გიპასუხოთ, იმიტომ რომ ამ კითხვაზე ყველა პასუხი ჩემი აზრით უკვე გაცემულია, რომ კახური კლანი საქართველოს მთავრობაში გაძლიერდა, იმიტომ რომ ორი საგარეჯოელი მინისტრი დაიმატა საქართველოს მთავრობამ, ჩემი და გიგლა აგულაშვილის სახით. ამიტომ კახელებს თუ ისევ გვერდჩიან, პლუს ორი თუ ართ ამ წუთას მთავრობაში წარმოდგენილი. არა, კახელებს არავინ არ ერჩის უბრალოდ. ხო, ნუ გასაგებია, მადლობა. ქალბატონო თინა, თავდაცვის მინისტრი უკვე დღეიდან, მე მინდა თქვენთან დავსვა ერთი ასეთი შეკითხვა ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლისას. ყველაზე ერთ-ერთი საინტერესო თავდაცვის მიმართულებით იყო ირაკლი ალასანიას მისამართით გაკეთებული ერთგვარი განცხადება, უფრო სწორედ აი ალასანიას გუნდს, როდესაც იგი შეხვდა და ის განხილვის თემა, რასაც მოყვა შემდეგ მათი მხრიდან მღელვარება. ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ ალასანიამ არ იცოდა, ისე შევიდა თავდაცვის სამინისტროში პროკურატურა და მინისტრი მამის შემდეგ ითხოვა ღარიბაშვილთან პროკურატურასთან შეხვედრა. მე მინდა უკვე ახალი თავდაცვის მინისტრისგან მოვისმინო, რამდენად ნორმალურია, რომ თავდაცვის მინისტრმა არ იცოდეს, თუ კი კორუფციაზე, თუ კი მილიონების გაფლანგვაზე არის მის სამინისტროში საუბარი და ისე დაიწყოს პროკურატურამ ეს ყველაფერი. მითხარით თქვენი პასუხი ის, რაც განვითარდა თავდაცვის სამინისტროში თქვენამდე, ეს თქვენი აზრით იყო თუ არა პოლიტიკური წნეხი ალასანიას? მე ამაზე ბევრი განცხადება გამიკეთებია. გუშინ ასევე ვთქვი, რომ ყველა ჩემი სიტყვაზე პასუხს ვაგებ, რომელიც აქამდე მითქვამს და ყველა ჩემი სიტყვის უკან მდგავარ ისევ და პოზიციებს არ ვიცვლი, თუმცა მე დღეს თავდაცვის მინისტრი ვარ და მთელი ჩემი მთავარი ამოცანა არის გავუფრთხილდი ამ უწყების პრესტიჟს და გავაკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ ეს აჟიოტაჟი უწყების მიმართ დამთავრდეს და არც ერთ ადამიანს თავდაცვის სამინისტროში, არც გენერალურ შტაბში, არც ჯარში არ ჰქონდეს იმისი განცდა, რომ მუდმივად ხდება ამ თემით მათი მანიპულირება. ამიტომ მე მიმართა სამართალდამცავებს შესული, თუ კი გაფლანგულ მილიონებზე არის საუბარი, თქვენი რეაქცია როგორი იქნება? თუ კი გაფლანგული მილიონები იქნება, გაფლანგული მილიონებისთვის ყოველთვის ყველა ხელისუფლების დროს ნებისმიერი მინისტრის პირობებში ადამიანები უნდა ისჯებოდნენ. ეს ისე უნდა ხდებოდეს, რომ ეჭვები არ უჩდებოდეს არც საზოგადოებას, არც არავის და ყველა იყოს დარწმუნებული, რომ სამართალი არის სამართლიანიც და კანონის უზენაესობა არის ქვეყანაში. რას აკეთებს, რას აპირებს თინა ხიდაშელი თავდაცვის მიმართულები და 26 მაის აღლუმი რომ არ იმართება? ამაზე მინდა თქვენი კომენტარი მოვისმინო უკვე თავდაცვის მინისტრის რანგში. ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა ამ თემამაც. მოგწონთ თქვენ ეს თუ არა? ამ თემაზე კითხვები მე კარგა ხანი აღარ მსმენია. ეს კითხვები პირველ წელს გაჩნდა, როდესაც ჩვენ ვარ ვთქვით აღლუმზე ჩვენმა ხელისუფლებამ. მე ამ თემაზე ცირაოდენი საუბარი და უფრო სწორედ გასაუბრება მქონდა გენერალური შტაბის რამდენიმე წარმომადგენელთან, მათი აზრი მაინტერესებდა. წელს ფორმატი იგივეა, რაც იყო გასულ წელს და უკვე ძალიან გვიანია საუბრები, ფიქრი გადასინჯვაზე, თუ კი ასეთი საერთო თვის წეს რიგში დადგება, მაგრამ ბუნებრივია არ არსებობს უცვლელი გადაწყვეტილებები. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩვენ არა ვართ აღლუმისთვის მზად, განსაკუთრებით დღეს იმ პირობებში, როდესაც ყოველი კაპიკი და ყოველი თეთრი დასაკ
გასაზოგია. საერთოდ ვერც იმას ხვდები, აღლუნების აუცილებლობა და საჭიროება რატოა. მე ამ პოზიციაზე ვიყავი ძალიან ბევრი წელია და დღესაც იგივე პოზიციაზე ვარ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს მაქსიმალური კომფორტი შეუქმნათ ქართულ ჯარს და შესაბამისად, თუ კი მისი სიდია და მისი მნიშვნელოვნება მნიშვნელოვნების გამოსავლენად ეს ერთადერთი ფორმა დარჩება, არც აღლუნი არ იქნება პრობლემა, მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს არის ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ყოველდღიურად ხდება ორშაბათს 11-ში საქართველოში იწყება ქართულ-ამერიკული წვრთნები, რომლის მაგვარიც რა მასშტაბისაც არასოდეს საქართველოში არ ყოფილა. ეს ხათაშორის ბევრი რამის გამოა მნიშვნელოვანი, თვითონ წვრთნების მასშტაბიდან გამომდინარე, მისი პრესტიჟულობიდან გამომდინარე, იმ ტექნიკიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში ჩამოვიდა და ჩვენს ჯარისკაცებს შესაძლებლობა ექნებათ ამ ტექნიკასთან ურთიერთობის და ამ ტექნიკის გამოყენებით ამ წვრთნების გავლის. მაგრამ კიდევ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ დღეს დარბაში გვესმოდა, რომ თურმე ჩვენმა ხელისუფლებამ ნატოსთან ურთიერთობები გააჩერა, სტაგნაცია გვაქვს, რომ არა ვართ ამითი დაინტერესებული და ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ რაც შეიძლება დაუნგრეიდინგი მოხდეს ჩვენი საქართველოს ნატოს ან საქართველოს ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის. ამის აბსურდულობის საუკეთესო დასტური ყოველი თქვენგანი თვალწინ იქნება 11 მაისიდან, როდესაც ეს წვრთნები დაიწყება და ეს წვრთნები ინტენსიურია, მრავალჯერადია და ეს არის მთელი ციკლი, რომელიც უკვე შეთანხმებით და დადასტურებულია და ასეთი მასშტაბის ღონისძიებები გარწმუნებთ, სულ უფრო მოიმატებს, სულ უფრო ინტენსიური გახდება და ჩვენი გზა ნატოსკენ სულ უფრო მეტად შემცირდება. ჩვენ ჩემი წინა გამოსვლისგან ვისმენდით, ძალიან საინტერესო ფრაზებს ლაპარაკობდა, რომ ამ ხელისუფლებას უკვე აღარ ენდება მოსახლეობა. Ну, ეს იცის ახლა ზორა ჯაფარიძემ, როგორც ყველაზე ლეგიტიმური პარტიის წარმომადგენელმა და როგორ შეიძლება შევედაოთ, ну, უბრალოდ სასაცილოა ახლა ის, როდესაც ამ შეფასებას აკეთებს, მაგრამ ამაზე არ ლაპარაკებ. მან თქვა, რომ ამ ხელისუფლებას აღარც ევროკავშირიენდობა და აღარც ნატო. ევროკავშირიენდობა თუ არენდობა, ეს ჩვენ დღეს ნახეთ განცხადებებში, რომლის მაგვარიც არასდროს არ გაკეთებულა. თქვენ მე ვერ გამახსენებთ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვერცერტ განცხადებას, რომელიც ოდნავ მაინც ახლოს მოვა იმასთან, რაც შტაინმაიერი თამარ ბერუჩაშვილის პრესკონფერენციაზე იყო 2-ოდე დღეს წინ. არაფერი მსგავსი არასოდეს და მე გერმანიას ხას უსვავთ, იცით თქვენ რატომაც, გასაგები მიზეზების გამო. ასეთი ოპტიმიストური, ასეთი მასშტაბის ხარდამჭერი განცხადება ჩვენ არ მოგვისმენია მათგან და მე გარწმუნებთ, რომ ის ფაქტი, რომ დღეს ევროკავშირმა ის განუსაზღვრლად კი არ გითხრა, რომ აი ბოლო კომპონენტის დასრულების პირობებში რაღაც მოხდება, არამედ ვადა დაგითხრა და გითხრა, რომ ეს იქნება 2015 წლის ბოლოს. ეს არის უზარმაზარი წარმატება ამ ხელისუფლების, იმიტომ რომ დრო დამოკლებულია, კონკრეტულია და შესაბამისად შედეგიც მოლოდინიც ძალიან კონკრეტული დროზე აწყობილი და მოსალოდნელია. და ბოლოს ასევე ამბობდა, რომ ამ ხელისუფლებას ნატოც აღარ ენდობაო და მე აქ ვერს არ გავაგრძელებ, უბრალოდ შეგიძლიათ თქვენს მაყურებელს თუ ამის უფლებას პირველი არხი მოგცემთ, რა თქმა უნდა, შესთავაზოთ ჯეიმს საპატურაის დღევანდელი კომენტარი თავდაცვის ახალი მინისტრის შესახებ და მე მგონი ყველა კითხვაზე პასუხი გაცემული იქნება. კარგი, და თავდაცვის ახალ მინისტრს რა განწყობები? თავდაცვის ახალ მინისტრს უნდა დაუსვა ერთი კითხვა. გასაგებია, მესამე პირში რომ მოვიხსენია საკუთარი თავი. გასაგებია. თავდაცვის ახალ მინისტრს უნდა დაუსვა ერთი კითხვა და ერთი წუთი გვაქვს მხოლოდ პასუხისთვის. თქვენ ბძალით აქ რეაქციაში სტუმრობისას წინა პარასკევს, რომ აპირებთ შეხვდეთ თავდაცვის ყოფილ მინისტრებს და ერთგვარი კონსულტაციები ქონდეთ სულ მათთან. მაინტერესებს, აპირებთ თუ არა შეხვდეთ დიმიტრი შაშკინს, შეხვდეთ ამ მიმართულებით გიორგი ბარამიძეს, რომელიც ასევე იყო თავდაცვის მინისტრი, შეხვდეთ ირაკლი ოქროაშვილს, თუ ბაჩუ ახალაია გამოთქვამს დაუშვათ სურვილს, როგორც ყოფილი თავდაცვის მინისტრი, შეხვდეთ თუ არა მა დავით სიხარულიძეს და ასე შემდეგ. გავიგე, მე ამასთან დაკავშირებით ძალიან კონკრეტული განცხადება გავაკეთე, გარდა იმათი, ვისაც ვისთანაც პროკურატურას კითხვები აქვს, თქო. ის განცხადება ორნაწილიანი იყო, ამიტომ თქვენს მიერ ჩამოთვლილთა ნაწილი ავტომატურად გამოირიცხა. მე არ ვაპირებ შევხვდე იმ ყოფილ მინისტრებს, რომლებმაც საჯაროდ განაცხადეს, რომ ჩემთან შეხვედრას არაპირებენ და შესაბამისად ეს ასეთი ტიპის შეთავაზება მხოლოდ მაშინ არის ეფექტური, როდესაც ორმხრივი სურვილი არსებობს იმ უწყების გამართვით გამართულად მუშაობისა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ბატონმა შაშკინმა ერთ-ერთ ტელევიზიის ეთერში აქეთ პირობები წამომიყანა თურმე იმისთვის, რომ მემას დაველაპარაკო და დიდი მადლობის გადახდით, არანაირი სურვილი და მოთხოვნილება ბუნებრივია მასთან საუბრის ამის შემდეგ აღარ მაქვს. რაც შეეხება თქვენს მიერ ჩამოთვლილ დანარჩენ ადამიანებს, ანუ არა პროკურატურის გამოძიების ქვეშ მყოფ და ჩემთან შეხვედრის სურვილის არ მქონებს, დიახ, მე ვაპირებ ირაკლი ოქროაშვილს შეხვდე, თათო სიხარულიძეს მე უკვე რამდენჯერმე ველაპარაკე და ის ძალიან საინტერესო ადამიანია და ბუნებრივია ვაპირებ ამ ურთიერთობის გაგრძელებას. ნუ ეხლა აღარაფერს ვამბობ ირაკლი ალასანიაზე, ბუნებრივია და მინდია ჯანელიძეზე, ჩვენი ხელისუფლების მინისტრებზე, მაგრამ ერთი წეანდება მინდა
ქალბატონო ინგა, მე ვიცი რომ თქვენს ეთერში თინა პარასკევს ძალიან ბინძური განცხადება ყოფილა ჩემშულებთან დაკავშირებით და თქვენ იცით რომ მე ამას არასდროს პასუხისგარეშე არ ვტოვებ. მე არ მიცემდი არც ერთ რესპონდენტს ამის უფლებას უკაცრავად რასგულის. კი, არა, ითქვა და თქვენს პასუხი არ გაგიციათ, იმიტომ რომ ეს ეთერში იყო და მე ვუყური ამას, როდესაც მათქვეს რომ თურმე მე შულები გადამალული მყავს ჩემ და უცხოეთ შე არიან სასწავლებლად წასული და მე ბატონ ამ განცხადების ავტორს მინდა მიმართო რომ იბრძანდეს თბილისში 62 საშუალო სკოლაში და გაარკვიოს ჩემი შვილები საჯარო სკოლაში სწავლობენ და რასაკეთებენ. კარგი, მე ვადასტურებ რომ ქენი შვილები აქარიანდა მართვა არ მახსენდება ეს რომელმა რეკორდი. მე ვიცი რომ თქვენ ეს იცით და ამიტომ გამიკვირდა რომ თქვენ პასუხი არ გაეცით, მაგრამ მე ხა უბრალოდ ჩავთვალე ვალდებულა თავი რომ თუ თქვენ ფიქრობთ რომ მე პასუხი არ გამიცია, უბრალოდ არ მახსენდება, შესაძლებელია რაღაც სიჩქარეში მოხდა ეს გამებარა. მე შემიძლია ნამდვილად დავადასტურო რომ თქვენი შვილები აქარიან. წარმატებას ისაც შეუძლია რომ დაადასტუროს მიბრძანდეს 62 საჯარო სკოლაში და გაარკვოს მარტივად. დიდი მადლობა ქალბატონო თინა და დღეიდან უკვე არაშიდა პოლიტიკური საკითხებით, არამედ თავდაცვის საკითხებით შეგაწუხებთ ხოლმე. წარმატებას გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ეს იყო თინა ხიდაშელი.